გამარჯობა, მე ვარ შოთა მდივანი 22 წლის შემოქმედიდან, სოფელ შემოქმედიდან დავამთავრე შემოქმედის საჯარო სკოლა და მიყვარს მუსიკის მოსმენა, სპორტის ყურება და კინოები, კინოს ყურება ასევე, წიგნის კითხვა. ევროპის ჩემპიონატზე ესპანეთს გულშემატკივრობ. ისე ზოგადად კლუბებში რეალს. ბავშვობიდან ვარ სპორტის მოყვარული, ყველანაირ სპორტს უყურებ. ფეხბურთი, ჩოგბურთი, კალათბურთი, რა ვიცი, სადაც ბურთია. კომენტატორობა არის ჩემი ოცნება, რომ რამე მატჩი, ერთი მატჩი მაინც წავიყვანო. სამწუხაროდ აქ არ მეძლევა იმის საშუალება, რომ მაგ განხრით ვისწავლო ან რაღაცა გავაკეთო. ბავშვობიდან მაქვს ცერებლური დაბლა. ყველა ისე დადებითად არის ჩემი მიმართ განწყობილი, ისეთი და ისეთი შეგრძნება არ მაქვს არასდროს, რომ ზედმეტი ვარ ვიღაცისთვის ან რაღაც. ერთი პერიოდი ძალიან ცუდად ვიყავი, იმიტომ რომ არც გავდიოდი თითქმის სახლიდან. მაგრამ შემდეგ დამეხმარნენ მეგობრები იმაში, რომ მაკითხავდნენ რაღაც, მოდიოდნენ ახლოს და მოდიოდნენ თითქმის ყოველდღე და ცდილობდნენ, რომ არ ყოფილიყავი დეპრესიაში, ასე ვთქვათ. მე ვმუშაობ ოზურგეთის დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრში, ვცდილობ ვისწავლო ბევრი რამ და დავეხმარო შეშიმ უპირებს დამოუკიდებელ ცხოვრებაში. გვაქვს ეგეთი გეგმებიც, რომ იყოს სპორტული ღონისძიებებიც ჩავატაროთ, უფრო ზოგადი განათლება მიიღოს მომხმარებელმა, რას წარმოადგენს ჩვენი ორგანიზაცია. ადაპტირებული ეხა გზა ცოტა პრობლემა მაქვს იქ, სადაც მე ვცხოვრობ. არანაირი საშუალება იმის აქ არ არის, რომ დასაქმდიან რაღაცა ეგეთი. იგივე პანდუსები არ არის ზოგან კარგად გაკეთებული, ზოგან არის, მაგრამ ისეთია, რომ არ გამოგადგება. სპორტული ღონისძიებები უნდა ტარდებოდეს, შემოქმედებითი ღონისძიებები უნდა ტარდებოდეს ბევრი. დაწყებით კლასებში იყო იმის საშუალება, რომ წავსულიყავი ტრანსპორტით რაღაცა, მაგრამ შემდეგ აღარც მაგის საშუალება იყო და ერთი 3-4 წელი არ დავდიოდი საერთოდ. შეშიმ უპირებს, როცა მსგავს მხარდაჭერა არ გააჩნიათ, ვეტყოდი მათ მეგობრებს, ახლობლებს, რომ მივიდნენ, დაელაპარაკონ, გამოიყვანონ გარეთ. უმეტესობას მაინც ჯერ გონია, რომ მაინც რაღაცა უნდა ეცოდებოდეს შეშიმ უპირები ან რაღაც ეგეთი. არ არის ესე და აუცილებელია ამის საჯაროდ ლაპარაკი ყოველთვის ყველგან.